მოგესალმებით, თქვენ უყურებთ არხს, სადაც ისწავლით ხატვას მარტივად და საინტერესოდ. არ დაგავიწყდეთ გამოძიებას ჩვენი ახლა და დაიჭიროთ ზარის ხილვას. დღეს გასწავლით ძალიან სასარგებლო მეთოდს, რომელიც გამოგადგებათ ყოველთვის. გადავჭიმავ მუყაოზე ტილოს. ვისაც არ გეკნებათ საშუალება, რომ დავშვათ ქვეჩარჩოზე, გადაჭიმოთ ტილო, შეიძინოთ უკვე გამზადებული, შეგეძლოთ აი უბრალოდ აიღოთ ესეთი მუყაო. შეიძინოთ აი ესეთი ტილო. და უკვე როგორ გადავჭიმოთ, ამას გასწავლით. ტილოს ამოვჭრი. აი ესეთ ფორმაზე ხოლოებს. ესე. მივიღებთ ესეთ ფორმას და ავიღებთ მუყაოს. გაგჭირდება პევეას წებო და ვიქცევით შემდეგნაირად. ამ პევეას წებოს ავიღე პირდაპირ წყლის გარევის გარეშე და თანაბრად გადაუსმელ მუყაოს. ეხლა ავიღებ ამ ტილოს, გადავაფარებ მუყაოს. ამოვატრიალებ. შეიძლება ზუსტად კარგად გავასწორო. აი ესე. კარგად მოვჭიმავ ყველა გვერდზე. ისევ ამოვატრიალებ. გადაუსმევ ამას დაწოლით. აი ესე. ეხლა პირიქით მოძრაობას გავაკეთებ, ზემოდან ქვემოთ ჩამოვიტან. ისე. ამოვატრიალებ. წაუსმევ წებოს. აი მონაკვეთებზე. ავიღებ ამ ნაჭრებს. და უკვე გავასწორებ. ну, ещё შეგვიძლია ცოტა ზემოდანაც გადავატაროთ, სადაც დაგვაკდა. მაგალითად, ჩავამატოთ. ну, ещё. ახლა ჩავამატოთ, რომ უფრო სუფთად იყოს გადაჭიმული. ну, ещё. ეს უკან ახარე. ეხლა ისევ ამოვატრიალებთ. და უკვე დავიწყებთ ზემოდან დაგრუნტვას. შესაბამისად, იქნება გრუნტის ხრივ საკმაოდ კარგი. თუ დავშვათ, კარგად ვერ გადააკრავთ და რომ არ იყოს შიგნით ფუყე, ამ შემთხვევაში შეგიძლიათ სანამ ზედაპირს დაგრუნტავთ, მანამდე დადოთ რამე სიმაგრის ქვეშ, რომ თანაბრად დაეწებოს ტილო მუყაოს და არ იყოს არსად რაიმე არათანაბარი და ამობურცული ან ფუყე.